დამაბარა უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მადლობას გიხდით სულ ყველას. იმიტომ რომ იქაც აი ტელევიზიით ხედავს თავის დროშასაც, აი გარდამავალი დროშა რო გახდა, გრძნობს აი ამ სულისკვეთებას, რაც მას ძალებს აძლევს, რა თქმა უნდა. და იქ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და არ დანებდეთ, გააგრძელეთ, სანამ შეიძლება ბრძოლა გააგრძელეთ. მე შიმშილობას გავაგრძელებ აქ, იმიტომ რომ სხვა იარაღები არ მაქვსო, თქვენ გამოდით გარეთ და გააპროტესტეთ. შაბათს მოვინახულე, დილით ვიყავი შესული მასთან. ძალიან დასუსტებულია ფიზიკურად, ძალიან ბევრი დიდი მასა აქვს დაკლებული, რაც ბუნებრივია, მაგრამ მხნედ არის, ამბობს რომ კარგად გრძნობს თავს, თვითონ გადაადგილდება და ამბობს რომ გააგრძელებს შიმშილობას. მან ვადა არ აქვს დადგენილი დასრულების. ჯერ არ აპირებს შიმშილობის შეწყვეტას. კმაყოფილია მისდამი მოპყრობით. დაჭირის დროს იძალაძის ძალიან სერიოზულად ბათუმში დაკავების დროს ფიზიკურად გაუსწორდნენ, სერიოზულად ამაზე წერს თავის წერილში, რომელიც გამოაქვეყნე მისი თხოვნით მის Facebook გვერდზე. დეტალურად წერს სახელებს და გვარებსაც ასახელებს, რა თქმა უნდა. დაკავების დროს იყო და სხვათა შორის ხაზგასმით წერილში წერს, რომ სამტრედიაში, სადაც 5 დღიანი პატიმრობა მოიხადა, იქაური ბადრაგის და მედპერსონალის მხრიდან ძალიან კარგი მოპყრობა იყო მის მიმართ. ძალიან კმაყოფილია. განსხვავებით ბათუმში მომხდარის. ეს ადამიანი თავისი წესიერების გამო და თავისი აქტიურობის გამო ძალიან აწუხებს ქართულ ოცნებას. მოქალაქეობის არ მინიჭების გამო თან მასობრივად არ ენიჭება მოქალაქეობა იმათ, ვისაც ეკუთვნის რაღაცა აბსურდული მიზეზების დასახელებით. და ამის გამო უჩივლა სასამართლოში. ეს სასამართლო გრძელდება 5 წელია უკვე თავისი აპელაციებით და ხარვეზებით. და მე ვფიქრობ, რომ აი უბრალოდ იმის გამო, რომ ძალიან შეაწუხა უკვე. კანონიერად, სამართლებრივად ვერ დაიჭირეს ეს ადამიანი და დრო იხელთეს აი 11 იანვარს. და დააკავეს იმის გამო, რომ ქართული დროშით იდგა და თქვა მე ქართველი ვარ, თურქი არ ვარ. თვითონ ამბობს, მითხრა რომ არის ექიმის მეთვალყურების ქვეშ, მაგრამ ამ ინფორმაციას არ ასაჯაროებს დაწესებულება. ანუ საიას ადვოკატებს არ აძლევენ ამის ინფორმაციას, ხომ კონკრეტული მონაცემები ხონდა გადაეცეს, ეს არ ხდება. რაც შეეხება თემურის საქმიანობას, ეს არის თურქეთის ქართველობის ერთ-ერთი ლიდერი. და მისი გულისკივილი ის არის, რომ ქართველობა უკვე ქრება იქ, აღარ ქართველობენ ეროვნებით ქართველები, ახალგაზრდები არ საუბრობენ ქართულად. თუ მისი თემურის ტოლი ადამიანები საუბრობენ ჯერ კიდევ ბებია-ბაბუებმა, ვისაც ასწავლეს ქართული, ახალგაზრდებმა ეს არ იციან. ამიტომ თემურს მიაჩნია, რომ თუ ამ ადამიანებს ექნებათ იმედი, რომ საქართველო მათ მოქალაქეობას მიანიჭებს, საამისოდ ისწავლიან ქართულ ენას, გაეცნობიან ქართულ კულტურას. მას აბრალებენ იმას, რომ თითქოს და ბათუმის თურქეთისთვის გადაცემას აპირებს, რაც აბსურდი აბსოლუტური. თემური იბრძვის ქართველობისთვის და საქართველოსთვის და არა მხოლოდ თურქეთის ქართველობის უფლებებს იცავს, არამედ ფერედნელებისაც და ჰერელების, აზერბაიჯანში მცხოვრები ეროვნებით ქართველებისა. მაგრამ დღევანდელ რეალობაში მისი ეს რაინდული საქციელი განიხილება როგორც არაკანონიერი და მინდა გითხრათ, რომ იგივე მისი საქმიანობა თურქეთში განიხილება როგორც სეპარატიზმის გაღვივება. და ამიტომ მისი საქართველოდან გაძევება მისთვის საფრთხის შემცველია. თუ რაღაცა შეთითხნილი საქმის საფუძველზე დააკავებენ, იქ შეიძლება სანამ გაერკვევა დეტალები, შეიძლება ფიზიკურადაც გაუსწორდნენ. ეს არ არის გამორიცხული. ამიტომ ყველაფერს ვაკეთებთ საიმისოდ, რომ აქ დარჩეს რამენაირად. დღეს ჩატარდა ქუთაისში მის სასამართლო და ისევ რჩება პატიმრობაში. პარასკევს თბილისში იქნება კიდევ ერთი სხდომა, დიახ.
დიდი იმედი არ მაქვს, იმიტომ რომ ვხედავთ ხო, რას აკეთებს ჩვენი ხელისუფლება, ახალ სიურპრიზებს გვთავაზობს, გუშინდელ მოვლენებზეც მაქვს საუბარი. მე ისეთ შთაბეჭდილება მრჩება, რომ საქმეებსაც არც კითხულობენ, იმიტომ რომ ფიზიკურად არ იყოფათ დრო, იმიტომ რომ მხოლოდ წაკითხვა არ იყოფა, ხო? უნდა ხო დეტალებში უნდა გაერკვეს, ხო? წაკითხulis გააზრება ქვია ამას. ამ ხელა საქმის წაკითხვა, იმიტომ რომ თემურს ძალიან ბევრი მტკიცებულება აქვს. ხელს ხო ძალიან დიდი არქივი და გადაუგზავნე ადვოკატებს, თვითონაც რა თქმა უნდა მოიპოვეს. ამ ხელა მოცულობის დოკუმენტების წაკითხვას დასჭირდებოდა გაცილებით მეტი დრო. არც კითხულობენ, არაფერს უწევენ ანგარიშს. უბრალოდ აი ეს არის დაკვეთა.